გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს თემაზე პირობითი ფორმატირების მიმოხილვა. ზოგადად განვიხილავთ ახლა პირობით ფორმატირებას, რომელიც არის Conditional Formatting-ი Home Menu-ში. მას აქვს სხვადასხვა ტიპის პირობები, ესენი გახლავთ, რომ მაგალითად გაფერდეს უჯრა თუ მეტია ნაკლებია შორის, საუკეთესო ათეული, ანუ ყველაზე ცუდი ათეული, საშუალოზე მეტი, ასევე არის მონაცემთა ზოლები, ანუ data bars, რომელსაც ანუ ესე ირჩევ სხვადასხვა ვარიანტი, ფერთა პალიტრა და ასევე არის icon set-ი, რომელიც ნიშნავს რაღაც სიმბოლოებით გამოხატვას კონკრეტული მონაცემების. აქვე გეტყვით, რომ თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ ბრძანება new rule, ან ახალი პირობა თქვენ თვითონ შექმნათ, გაასუფთავოთ ფაილი, ან მართოთ დადებული წესები, ანუ rule-ები. მოდით პირველ რიგში დავიწყოთ იმაზე საუბარი, რომ პირველი ამოცანა გვეუბნება, რომ მოვნიშნოთ აი ეს ქულები და გავაფერადოთ შემდეგნაირად. 1000 ქულოზე ნაკლები იყოს წითლად. ანუ ვირჩევთ conditional formatting-ი, highlight cells rule-ი, შემდეგ less than და აქ წერთ მაგალითად 1000. 1000 იყოს წითლით, როგორც მოცემულია. Okay-ს ვაწყობთ და ვაგრძელებთ. შემდეგ გვეუბნებიან, რომ 1000-ზე მეტი ქულა იყოს ყვითლად. მაგალითად, შევდივართ highlight cells rule-ი, ისევ greater than და ახლა წერთ 1000. ამ შემთხვევაში ვაძლევთ უკვე ბრძანებას, რომ იყოს yellow, ანუ ყვითელი, okay, და თქვენ ხედავთ, რომ გარდა იმ უჯრებისა, რომელიც იყო 1000-ზე ნაკლები, ყველა გახდა უკვე წითელი. შემდეგი პირობა კი გახლავთ highlight ისევ rule-ი, cells rule-ი greater than-ი და ახლა ვაძლევთ უკვე 1500. 1500-ის ზემოთ კი გვთხოვენ, რომ იყოს ნარინჯისფერი. ნარინჯისფერი ჩამოთვლილ ბანებებში არ არის, ამიტომ გადავდივართ custom format-ზე. აი ამ დროს ხანდახან კომპიუტერმა შეიძლება დაყოვნება მოითხოვოს, ასე რომ დაელოდეთ. შემდეგ აირჩიეთ ფილი, მაგალითად ნარინჯისფერი. დავაჭირეთ OK-ს და აი როგორც ხედავთ, ყველა რაც მეტია 1500-ზე მიიღო ნარინჯისფერი. ვაგრძელებთ OK-ს და შემდეგ ბოლო წესი, ბოლოს წინა წესი 2500-ზე მეტი რაც არის იყოს მწვანე. ნახეთ, მივეცით მეტი 2500-ზე და იყოს მწვანე. ავირჩიეთ, რომ ეს არის green. OK-ს დავაჭირეთ და ბოლო ბრძანება გახლავთ უკვე 2000-ზე მეტი იყოს შავი. ანუ დააკვირდით 2500-ი ქონდა და ახლა ვაძლევთ 2000-ზე მეტი იყოს შავი. ანუ highlight cells rule greater than და 2000. რა თქმა უნდა 2000-ის შავით რო იყოს, უნდა შევიდეთ ასევე custom format-ში, ავირჩიოთ შავი და გაქვე გაჩვენებთ, რომ ფონტით შეგიძლიათ ფერი მაგალითად მისცეთ აი ყვითელი და მისცეთ okay. აი როგორც ხედავთ, გაქრა აბსოლუტურად ყველა მწვანე უჯრა და გამოვიდა მხოლოდ და მხოლოდ შავი ყვითლით უჯრები. იმიტომ რომ 2000-ი მეტია ვიდრე ასე ვთქვათ, ბოლო პირობა და იმან გადაყლაპა, ანუ ამ პირობამ გადაყლაპა 2500-ზე მეტის მწვანე პირობა. ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ აქ პირობების დადების თანმიმდევრობას აქვს მნიშვნელობა. შესაბამისად, conditional formatting-ის manage rule-ში თუ შევდივართ, ნაცვლად ვხედავთ, რომ აქ ჩამოწერილი გვაქვს აი სხვადასხვა თანმიმდევრობით ეს პირობები. თანმიმდევრობა გულისხმობს უბრალოდ იმას, როგორ ჩვენ დავადეთ. აი სწორედ 2000-სა და 2500-ს თუ ადგილს დავუცვლით, დავაწყობთ OK-ს, უკვე ნახავთ, რომ ის უჯრები, რაც 2500-ზე მეტია, ყველა არის მწვანე და რაც არის 2000-სა და 2500-ს შორის, იქნება შავად. მოდით ნახოთ, აი მაგალითად დავწეროთ 2300. და აი როგორც ხედავთ, არის უკვე შავი. რა შეიძლება შემდეგ საკითხს, ეს გახლავთ უკვე როგორ მოვხსნათ პირობითი ფორმატირება, ანუ როგორ წავშალოთ პირობითი ფორმატირება. ჩვენ შეგვიძლია მოვნიშნოთ ეს არე, რომელსაც არის პირობითი ფორმატირება, ასევე მოვნიშნოთ, მივცეთ many, ვწერთ clear rule-ი და clear rule from selected cells ნიშნავს, რომ რაც მოვნიშნულია მხოლოდ იმათ მოეხსნას, ან clear rule from entire sheet-ი ნიშნავს, რომ მოეხსნას მთლიანად მთელ sheet-ს, თუმცა არა მთელ დოკუმენტს, ანუ მთელ sheet-ს საუბარია მაგალითად ამოცანა 2-ს. აი ესე მოხსენით და აქ წაიშალა. ასევე მინდა გითხრათ, რომ თუ manage rule-ში გადავალთ და ვიმოძრავებთ შიგნით, ანუ შეგვიძლია ვნახოთ, რომ რაღაცა ნაწილი, უბრალოდ manage rule-ის, ანუ შეგვიძლია რაღაც ნაწილი წავშალოთ, მაგალითად ეს წესი და ეს წესი წავშალოთ, apply და აი დაგვრჩება მხოლოდ ესეთი წესები. და ბოლოს მინდა ვთქვა, რომ ნებისმიერი ფორმატირება, რომელიც თქვენ დადებული გაქვთ რაღაც მონაცემზე, შეგიძლიათ აიღოთ პუნჯით. მაგალითად, აი დააჭიროთ აი ამ ფუნქციას და ეს მონაცემები, ანუ ეს
ასე ვთქვათ, წესები გადაიტანოთ სხვაგანაც. აი მაგალითად აქ. აი მონიშნავთ და გავუშვებთ. ანუ რაც ქონდა აქეთ წესი და დავაკოპირეთ ფუნჯით, შემდეგ ავდექით და გადავიტანეთ აბსოლუტურად სხვაგან. აი თუნდაც შეგვიძლია აქაც ნახოთ. აი დავაჭიროთ და გადავიტანოთ აქ. აკუპროვოთ ყველა გაწითები, მეტყველა ყველა პატარა რიცხვი და 1000-ზე ქვემოთ ყველა წითელი უნდა იყოს. აი როგორც ხედავთ, ასეც მოხდა. მადლობა ყურადღებისთვის.